ბალაამის მონასტრის გემიღუმენი იოანე, წერილების სულიერ შვილებს. წერილი 79. წერილი მონაზონს. შენი ვრცელი წერილი მივიღე და სიყვარულით წავიკითხე. განვიხარე შენს ცხოვრებაში მომხდარი ცვლილებების გამო. ყველა წმინდა ღვთისმშობელმა სასწაულებრივად გიჩვენა ჭეშმარიტი გზა, რომელიც მარადიუს სავანეში დაგამკვიდრებს. მან თვისი საფარველის ქვეშ შეგიფარა. კიცად გწამდეს, რომ ის მუდამ შეგეწევა ყოველი განსაცდელის ჟამს. ლოცვაში წრთობის შესახებ იმ ადამიანს მივწერე და შენს წაიკითხე. გირჩევ და ეს არ არის კურთხევა ან დავალება, არამედ მხოლოდ გირჩევ, რომ ყოველდღიურად 12-ჯერ წაიკითხო ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდე და 23-ჯერ იესოს ლოცვა. ოღონდ ეცადე ყურადღებით იკითხო, რამე თუ ყურადღება განასულიერებს ლოცვას. იმ სამი პირობის გათვალისწინებით, რომლის შესახებაც გწერდი, გული სწავლობს სულიერ ცხოვრებას. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია საკუთარი ნების დატევება, თუმცა ამის აღსრულება არ არის ადვილი, მაგრამ სამაგიეროდ საუკეთესო მკურნალია ამპარტავნებისა. საუბრისას მას ახასიათებს დაჟინებით და ახირებით დაცვა საკუთარი აზრისა, რომის ყოველთვის უპირატესია, სხვისი მორჩილება არ ძალუძს. წმინდა მამებმა თავად გავლეს ეს გზა და ეს პირობები გვამცნეს სახელმძღვანელოდ. სწორედ მათი მეოხებით იპოვება შინაგანი სიმშვიდე. ასეთი ადამიანი კი სადაც უნდა ცხოვრობდეს, ყველგან მშვიდად იქნება. წმინდა მღვდელმთავარმა თეოფილემ ერთხელ ნიტრიის მთა მოინახულა და მთის წინამძღვარს შეხვდა. მღვდელმთავარმა ჰკითხა: შენი გამოცდილებით ბერული მოღვაწეობის გზაზე რომელი ღვაწლია უპირატესი? მოძღვარმა უპასუხა: მორჩილება და დაუცხრომელი მხილება საკუთარი თავისა. მეუფემ თქვა: ჭეშმარიტა, სხვა გზა არ იპოვება. მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე ვისწრაფი და ვცდილობ აღვასრულო ეს პირობები და მთის შეწევნით ვპოვებ სიმშვიდეს. თუმცა ის არასრულია, მაგრამ მაინც მშვიდად ვარ. დამნიშნეს პეჩენგის მონასტრის წინამძღვრად. უბრალო ბერს ჯერ ბერდიაკვნეს, შემდეგ კი მღვდელმონაზვნად დამასხეს ხელი. ზოგიერთ ბერს უკვირდა, როგორ მშვიდად ემზადები, სხვები ახალ სენაკებში შფოთით გადადიან, შენ კი მშვიდად მიიღე დანიშნა. რას აღარ მეუბნებოდნენ, უმრავლესობა მირჩევდა უარი მეთქვა: მძიმე ჯვარს იღებო. მე ვუპასუხე: ჩვენ არ ვუწყით, როდის და სად გვიბოძებს უფალი ჯვარს. გაუდექი გზას, ჩემთან ერთად კიდევ ორი მღვდელმონაზონი მოდიოდა. 16 დღე ღამე მატარებლით მივდიოდით ქალაქ როკანიემამდე, ქალაქიდან 500 ვერსი მდინარე პეჩენგაზე, 250 ვერსი ცხენით და 250 ვერსი ირმებით. ძალიან გაგვიძნელდა, იმიტომ რომ ენა არ ვიცოდით, მაგრამ მაინც ჩავედით. საღამო ხანს მივედით მონასტერში, ზარების რეკვით შეგვდნენ. ეკლესიაში აბრეშუმის ფილონით შემოსეს. გაგვიღეს სამეუფო კარი და მეც და ჩემი თანამგზავრი მღვდელმონაზვნები ვემთხვიეთ ტრაპეს და წმინდა ღირსი მამის ტრიფონის წმინდა ნაწილებს. მონასტრის ძმობა ტაძარში იყო შეკრებილი. მღვდელმონაზვნები შემოსილები იყვნენ. მათთან საუბრისთვის წინასწარ არ ვემზადებოდი, მაგრამ როდესაც მივახლოვდი მათ, გულის თქმა აღმეძრა: უთხარი რაიმე. დამეც მივმართე მათ: მოგესალმებით წმინდანო მამანო და ძმანო, წარმოგზავნილი ვარ თქვენთან წინამძღვრად და ჩემთან ერთად ორი მღვდელმონაზონიც ჩამოვიდა თქვენთან. მოკლე ხანში მოგვიწია გამოგზავრება. სულ ორი კვირა ვსწავლობთ მსახურებას. ახლა ხანს ვეკურთხე. მსახურების დროს შეიძლება შეცდომა მომივიდეს და გთხოვთ ისინი ქრისტიანული სიყვარულით დაფაროთ. გთხოვთ სამეურნეო საქმიანობაშიც შემეწიოთ. ხაზინადარმა მიპასუხა: შეგეწევით, შეგეწევით. მე განვაგრძე: წმინდანო მამანო, მთავარია ვეცადოთ, რომ მშვიდობა და თანხმობა იყოს ჩვენ შორის. მხოლოდ ამ შემთხვევაში დაივანებს ჩვენზე სამღვთო მადლი. ამინ. მონასტრის ძმები კურთხევისთვის მომიახლნენ და შემდეგ სატრაპეზოში წავედით, სადაც მომზადებული ჰქონდათ ჩაი თევზის ღვეძელთან ერთად. ჩაი წინამძღვრის სენაკში მივირთით. დავრჩი იქ საცხოვრებლად. ჩემი სენაკი ორი დიდი დარბაზისა და ორი საძინებელი ოთახისგან შედგებოდა. 10 წელი და 8 თვე ვიცხოვრე იქ.
ჩემზე ადრეც ინამძღვრად იყო მღვდელმა ნაზონი, მაგრამ ის დაავადდა, შეტევებიც კი ემართებოდა, ამიტომ დამნიშნეს მე. ვალამზე სხვადასხვა მორჩილებას ვასრულებდი და ყოველთვის ისეც, რომელიც არ მომწონდა. თუმცა სასო არ წარმიკვეთია, არამედ სიმშვიდეს ვინარჩუნებდი. მორჩილება შობს სიმდაბლეს და ნებისყოფად სიმტკიცეს იძენს. წმინდა მამები კი მორჩილებას მოწამეობას ადარებენ. Კარგად წერს აბა დოროთე, გირჩევ წაიკითხო მისი წიგნი. საერთოდ ჩვენ საკუთარ ნებაზე გსურს ცხოვრება. Ამ დროს კი უცებ უნდა უარყო შენი ნება და სხვისი აღასრულო. Ძალიან ძნელია სხვისთვის დათმობა. Ეს მხოლოდ დიდწულოვან ძალუძს. Ხოლო უძლურები დაჟინებით იცავენ თავისას. Აგრეთვე წესად დაიდე, არაფერი გადაწყვიტო ცხელ გულზე. Სწორედ ასე გვირჩევენ წმინდა მამები. კიდევ ამპარტავნების შესახებ. Მისი თვისება საკუთარ თავში მხოლოდ კარგს ხედავდეს. Სხვებში კი მხოლოდ წამხდარს. სიმდაბლეს კი ახასიათებს შეიცნოს თავისი ცოდვები. Სხვებში კი კეთილი თვისებები.